მოგესალმებით შემოკარგებო თქვენ ყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ შაბათკვირის პროგნოზი. კვირის ბოლო დღეები მოახლოვდა შაბათი და კვირა. მთელი კვირის განმავლობაში ელოდებოდით შაბათის და კვირის მოსვლას, რომ აი ეს რაღაცა გაგეკეთებინათ, რომ ეს შეხვედრა მომხდარიყო, რომ ეს დიალოგი შემდგარიყო. ვნახოთ აბა რას ელოდებით თქვენ შაბათ კვირისაგან, რას ელოდებით და როგორი შედეგები დაიდება ამ შაბათ კვირას თქვენს მიერ აი დაგეგმილ სიტუაციებში, დიალოგებში, ადამიანებთან ურთიერთობაში. აბა ვნახოთ რა შედეგებს მიიღებთ და თქვენი ადგილი ამ სიტუაციებში. ვნახოთ აბა ზოგადად როგორ ხედავთ თქვენ ტარო შაბათ კვირის დღეებში. აბა ვნახოთ. შეგახსენებთ, თქვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშეთ აი ესეთი თემატური გაშლები, პროგნოზები. ამ ინფორმაციებით თქვენ იქნებით შეიარაღებული და ეს ნიშნავს, რომ თქვენ იქნებით გაფრთხილებული, რომ აღნიშნულ სიტუაციაში თქვენ მოიქცევით აი ასე, ასე, ასე და ასე, რომ შეცდომა არ დაუშვათ. აბა ვნახოთ, როგორ გამოიყურება შაბათი კვირა, კვირის ბოლო დღეები, დასვენების დღეები, შაბათი და კვირა თქვენთვის. აბა ვნახოთ, ხვალდა ზეგ. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული თქვენთვის შაბათ კვირა დღეებს. ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. ვინც აირჩევს ამ ვიდეოს, მისთვის არის ეს პროგნოზი. აქვე შეგახსენებთ, რომ შეიძლება და გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ ყველაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია. თქვენ თვითონ მიხვდებით, თქვენ თვითონ მიხვდებით ვის სიტუაციასაც მიესადაგება. ეს არის საჯარო გაშლა, შემოკარგებო საჯარო გაშლა და რა თქმა უნდა გამორიცხულია, რომ ყველაზე რეზონირდეს, გამორიცხულია. მაგრამ არის ბევრი, იქნება ბევრი, ვინც ითქვის, რომ აი ეს ინფორმაცია ჩემზეა ზუსტად და გაგიკვირდებათ კიდევაც. მოდით ნახოთ აბა როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული თქვენს შაბათ კვირას. აბა ვნახოთ, როგორ გამოიყურება თქვენი შაბათ კვირა, კვირის ბოლო დღეები, როგორი იქნება თქვენს ცხოვრებაში. ძალიან საინტერესო შაბათ კვირა გელოდება სხვათაშორის. ძალიან საინტერესო. ძალიან მეგობრული, ძალიან მშვიდობიანი, ძალიან სიყვარულიანი, ძალიან ბედნიერი და ძალიან კარგი. რაღაცა ახალს დაედება, საფუძველი ახალი დაიწყება რაღაცა თქვენ ცხოვრებაში. კარგი. კარგი. რაც არის დაკავშირებული თქვენს კეთილდღეობასთან, თქვენს ცხოვრებასთან, თქვენი ცხოვრების გაუმჯობესებასთან. ეს შეიძლება იყოს პირადი საკითხები, კარიერას გესმით, აი რაღაცა ზოგადად, ზოგადად. რაღაცა თქვენი ყოფის, თქვენი ცხოვრების გაუმჯობესებასთან იქნება დაკავშირებული. აი გასაღები შემოკარგო. შეიძლება ახალი ბინის შეძენა, ან ახალი საქმიანობის წამოწყება, ან ახალი ურთიერთობის დაწყება, რაღაცა ახალი, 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 ახალი. აი ეს დაკავშირებული ფუძესთან, ოჯახთან, სახლთან, ეს ახალი. აგრეთვე მეგობარი, არ არის გამორიცხული, რომ ეს იყოს თქვენი პარტნიორი, შეიძლება შეყვარებული ან ბიზნეს პარტნიორი. მაგრამ უფრო მე მგონი შეყვარებული, ვინაიდან ბედნიერებასთან ასოცირდება. აი ნახეთ, მეგობარი, ძალიან ისეთი კარგი ურთიერთობა. და ვნახოთ აბა თქვენ, თქვენ აი ამ შაბათ კვირას როგორ ხედავთ პირადად თქვენ ორაკული, როგორ ხედავთ, როგორი განწყობით ხედავთ. აბა ვნახოთ შაბათ კვირა დღეებში როგორ ხედავთ, როგორი განწყობით ხედავთ. აბა თქვენ წარმოდგენაც არ გაქვთ, როგორი შაბათი კვირა დღე გექნებათ. თუმცა დღეს, დღეს პარასკევ დღეს,
საერთოდ არც კი ფიქრობთ, რომ რაღაცა ძალიან ისეთი კარგი ბედნიერება გელოდებათ, ძალიან კარგი კმაყოფილება გელოდებათ. დღევანდელი დღის ჩათვლით და ეს დღეები, წარსული დღეები, ხო, რაღაცნა ძალიან დამძიმებული გრძნობდით თავს და დღესაც რაღაცნა დეპრესიულად გრძნობთ თავს, მაგრამ შაბათი კვირა დღე იქნება თქვენთვის ძალიან კარგი. ძალიან კარგი ეს იქნება, აი ნახეთ, როგორი ბედნიერება მოაქვს შაბათ კვირას თქვენთვის. ნახეთ. მოდით აბა ვნახოთ, რამდენად არის ეს დაკავშირებული თქვენს პირად ცხოვრებასთან. აბა პირადი საკითხები ვნახოთ, როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული თქვენს პირად ცხოვრებას შაბათ კვირა დღეებში. ხვალდაზეთ, როგორ ხედავს აბა. როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული შაბათ კვირა დღეს თქვენს პირად ცხოვრებას. აბა ვნახოთ. შაბათ კვირა დღეებში თქვენი პირადი ურთიერთობები როგორი იქნება. დიდი ალბათობით აი ეს ბედნიერება, რა ბედნიერებაზეც ვსაუბრობდი, ეს ეხება თქვენს პირად საკითხებს. ნახეთ, როგორი ძალიან მაგარი კარტები ამოვიდა, ძალიან. აი, შეიძლება იყოს ჩაითვალოს იღბლიან არკანებათაც, რომ აი ეს იქნება თქვენი იღბლიანი არკანები, რომელიც ამოვიდა აი ამ საკითხთან დაკავშირებით. პირად საკითხებთან დაკავშირებით, ნახეთ. მოიცადეთ აი გზებიდან დაგახედებთ. აი ნახეთ, პირადი ურთიერთობა პროგნოზი შაბათ კვირა დღეებისთვის. ნახეთ, როგორი მართლაც რო იღბლიანი არკანების აი ვარსკვლავთ ჩვენ აპირდაპირ ძალიან მყარი კარგი ნიადაგით ეს ურთიერთობა, მყარი ნიადაგით, ძლიერი პიროვნება, რომელსაც შეგიძლია დაეხრნოთ, რომელსაც შეგიძლია გაუმხილოთ თქვენი გულისტკივილი, ის მოგისმენთ, გესმით, აი გვერდში მდგომი, აი ნამდვილი გვერდში მდგომი პიროვნება. დიდი სიხარული, დიდი ბედნიერება ჩანს ჩემო კარგო. აი ნახეთ და თქვენ წარმოიდგინეთ ნიშნობის ბეჭედი. ესე იგი, ნიშნობის ბეჭედი, რომელიც ასოცირდება ბედნიერებასთან, დაოჯახებასთან, ხო ესეა? აი ესეთი არკანები ამოვიდა თქვენთვის, აი ამ კითხვასთან დაკავშირებით. შაბათ კვირას როგორ წარიმართება თქვენი პირადი ურთიერთობა? აი ასე წარიმართება ჩემო კარგო, ეს იქნება რაღაც აი როიტყვიან მინიშნება კი არა, დასაწყისი, რომელიც უკვე დაწყებულია თქვენს ურთიერთობაში და თქვენ მიხვდებით, რომ ეს თქვენზეა. გესმით? რომ ეს თქვენზეა. რომ აი ასე განვითარდება. აი ასეთნაირად განვითარდება პირადი ურთიერთობა თქვენ ცხოვრებაში. ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას, შაბათ კვირას ასე გამოიყურება და არა მარტო შაბათ კვირას. გაგრძელებაც ესეთი ექნება. ეხლა ვნახოთ აბა კარიერა, ბიზნესი, ფინანსები როგორ გამოიყურება აბა შაბათ კვირის გადასახედიდან. ნახოთ მთელი კვირა როგორი იყო, თუნდაც აი მთელი კვირა როგორი იყო და როგორი პროგნოზი აქვს თქვენთვის ლენორმანის ორაკულს. ბიზნესი, კარიერა, ფინანსები, აბა ნახოთ ეს კვირა როგორი იყო. ნახოთ როგორი იყო ეს კვირა თქვენ საქმიანობაში. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ორი კარტი ამოვიდა. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, აბა ნახოთ. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები.
საუკეთესოა. ესე იგი, აი არ ვიცი მართლა, იშვიათად ძალიან მართლა იღბლიანი არკანების კომბინაცია, აი თითქოს სპეციალურად მოხდა ამისი დალაგება. არ მჯერა ნამდვილად, უნდა გაჩვენოთ. აი ნახეთ. ნახეთ, როგორი ინფორმაცია ჩანს ჯერ ერთი, აი ეს კვირაც უკვე ძალიან წარმატებული იყო თქვენ ცხოვრებაში. კვირა. აი ნახეთ, როგორ მიმდინარეობდა თქვენი მუშაობა, თქვენი საქმიანობა მთელი კვირის განმავლობაში. ეხლა ვინც მე მიყურებს, ხო, ის მიხვდება, რომ მასია ეს. ვისაც ენიშნება აი ეს ინფორმაცია. აბა ვნახოთ ეხლა შაბათი კვირა როგორი იქნება და არა მარტო შაბათი კვირა, მერეც როგორ გაგრძელდება აი ეს პროგნოზი, როგორი იქნება თქვენი ფინანსები, თქვენი კარიერა, ბიზნესი. აბა ვნახოთ. არა პრინციპში ეს არ უნდა ამელაგებინა, იყოს ესე, აი ესე. ეხლა ვნახოთ ჩვენ შაბათი კვირა. შაბათ კვირა როგორ გამოიყურება? აბა შაბათ კვირის გადასახედიდან როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული თქვენ კარიერას, ბიზნესს და ფინანსებს? აი მომავალში, რაღაც ახლო მომავალში, აი ესეთნაირად. ძალიან კარგი ნიადაგი აქვს თქვენს ბიზნესს, ძალიან კარგი შემოსავალი, ძალიან კმაყოფილი ხართ, აი ბედნიერება ჩანს პირდაპირ. როგორც კარიერაში გიმართლებთ თქვენ, ისეთი ის არ ჩანს თქვენს პირად საკითხებში. კარიერაში უფრო გიმართლებთ. აი თქვენი პარტნიორი, ბიზნეს პარტნიორის თანადგომა ჩანს თქვენს გვერდით. შეიძლება სამსახურშიც იყოს ეს რომანი, რასაც არ გირჩევთ. სამსახურის პირობებში მე თქვენ რომანის გაჩაღებას არ გირჩევთ არავითარ შემთხვევაში. რა შეიძლება მოგიტანოთ აი ამან სამსახურეობრივმა რომანმა? რა შეიძლება მოგიტანოთ და თქვენი გზების გაყოფა? აი მხოლოდ გაგიფუჭებთ საქმეს, ეს სამსახურეობრივი რომანი შემოკარგო, ასე რომ გაითვალისწინეთ თქვენს სამსახურში, თქვენს საქმიანობაში, თქვენს პარტნიორთან არ მოგივიდეთ აი ესეთი რაღაცა გრძნობები, არ ჩაგესახოთ ასე ვთქვათ იმ პიროვნების მიმართ, არ გაგიჩნდეთ გრძნობები და არ შეგიყვარდეთ, ვინაიდან ეს იმოქმედებს თქვენს საქმიანობაზე. მოდით ახლა შაბათ კვირას, აბა რა სიტუაციასაც სახავთ, აი რასაც ელოდებით, მოდით შაბათ კვირისაგან. აბა აი კონკრეტულად ის რაღაც, რასაც ელოდებით, აი კონკრეტულ ადამიანთან, თუ კონკრეტულ სიტუაციასთან დაკავშირებით, თუ რაღაცა საქმესთან დაკავშირებით, მოდით აბა როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული ამ სიტუაციის წარმართვას, როგორ წარიმართება ეს სიტუაცია, ეს დიალოგი, თუ რაც არის. როგორ წარიმართება? აბა ვნახოთ. როგორ ხედავს? აქ ჩანს რაღაცის დასასრული ჩანს, რაც დიდხანს იყო თქვენ ცხოვრებაში, აი დიდხანს იყო რაღაცა სიტუაცია და აი ხვალ და ზეკ იქნება აი ამისი გარკვევა, რაღაცა უნდა გაირკვეს, რაღაცა თქვენგან უნდა გავიდეს, გესმით? თქვენგან უნდა გავიდეს და ეს გადის თქვენგან როგორ იცით, არც ისე შვიდათ, რაღაცა მღელვარებით მოხდება აი ამისი გასვლა თქვენი ცხოვრებიდან, ამ რაღაცის სიტუაციის დასრულება ხდება. ამის მერე უკვე თქვენი კმაყოფილება ჩანს, თქვენი გაძლიერება ჩანს უფრო მეტად. აი ნახეთ, უფრო მეტად გაძლიერება და თქვენი კმაყოფილება ჩემოკარგო. ამ სიტუაციისგან განთავისუფლებული ხართ,
განთავისუფლდებით აი რაღაცა მძიმე სიტუაციისგან, რასაც გაარკვევთ თქვენ აი ამ დღეებში. ეს რაც შეეხება სიტუაციებს, რომელსაც თქვენ ელოდებით შაბათ კვირას, რომ დაალაგებთ და მოაწესრიგებთ. და მოდით აბა ვნახოთ ჩვენს ლამაზ ლენორმანსაც დავეკითხოთ, რა პროგნოზი აქვს თქვენთვის. აბა ვნახოთ ჩვენს ულამაზეს ლენორმანს. მოდით აბა რა შევეკითხოთ ახლა. შევეკითხოთ ასეთი რაღაცა. თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, როგორ გაგრძელდება თქვენი ურთიერთობა, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება შეგრშებათ ბოლომდე. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ამას როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული თქვენი ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, თუ შერჩებით ბოლომდე. აი ერთი წამით უფრო ცოტა კულტურულად დავალაგო, ეს შერჩებით რა არის, რამდენად ჩანს პერსპექტივა, პერსპექტივას როგორ ხედავს თქვენი ერთად ყოფნის ბოლომდე თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივას როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული. აბა ვნახოთ თქვენს თვალწინ ამოვიღებ, აი თქვენს თვალწინ კარგად ავჩეხე და ამოვიღოთ. აბა ვნახოთ როგორ ხედავს ესე იგი ლენორმანის ორაკული თქვენი ერთად ყოფნის ბოლომდე ერთად ყოფნის პერსპექტივას. აი აქ როგორც ხედავთ თქვენ რაღაცა უსიამოვნება ჩანს, თუმცა ამ უსიამოვნებას მოყვება გამოსწორება ამ სიტუაციის. აბა ვნახოთ ამ სიტუაციის გამოსწორების შემდეგ რა გაგრძელება აქვს ამას შემოკარგებო. მინდა გითხრათ, რომ აი ეს არსებული სიტუაცია, რომელ სიტუაციაშიც თქვენი მყოფებით ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, მას პერსპექტივა არ აქვს ამ ურთიერთობას. თქვენ ეხლა ვინც მე მიყურებთ, ყველაზე არ რეზონირდება, მაგრამ უკვე თქვენ მიხვდებით, ვის მიმართაც არის ეხლა ეს ინფორმაცია. ვიზედაც შეიძლება რეზონირდეს, თქვენ თვითონვე მიხვდებით ამას უკვე. უკვე თქვენ თვითონ წინასწარ იცით, თუნდაც ტაროს არ ეთქვა ეს, თქვენ უკვე წინასწარ იცით, როგორ შეიძლება გაგრძელდეს ეს თქვენი ურთიერთობა. მოდით ეხლა შევეკითხოთ თქვენს კარიერაზე. რას მეტყვის ლენორმანის ორაკული, როგორ გაგრძელდება? ესე იგი, ეს არის საუბარი არა მარტო ორ დღეზე, არამედ აი სადღაც ერთი წელი შეიძლება იყოს, რამდენიმე თვე, კარგი, და ესე წლის ბოლომდე დაუშვათ. აი თქვენი კარიერა, ბიზნესი წლის ბოლომდე როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული? როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული? შვენიერი, გადასარევი, კმაყოფილი ხართ, შემოკარგო. ძალიან კმაყოფილი ხართ, ღმერთმა წარმატებულად გატაროთ სულ. აი ასე ბედნიერად და კმაყოფილი. აი ესეთი იყო შემოკარგებო ჩვენი დღევანდელი საღამოს ასე ტაროს გაშლა და გაიშალა ტარო ორი დღის პროგნოზი მოგაწოდეთ. გაიშალა ორივე ლენორმანი, პატარა და დიდი ლენორმანი. აი მაგალითად კმაყოფილი ვარ ამ ინფორმაციების, ძალიან კარგი ინფორმაციები ამოვიდა. აი თითქოს სპეციალურად დაულაგები ადამიანს ეს იღბლიანი არკანები, ისეთი ინფორმაციები ამოვიდა თქვენთვის. ღმერთმა ქნას, რომ ამ ინფორმაციებმა იმუშაონ და თქვენ იქნებით წარმატებული და ბედნიერი. აი ასეთნაირად შემოკარგებო, გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ და გამოხატეთ მადლიერება ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვისაც, თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ზოგადად ტაროს არხის წარმატებისთვის. და რაც შეეხება ტაროს პერსონალურად გაშლის,
სურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის პერსონალურად გაიშლება ტაროს კარტი. თქვენ დასვათ შეკითხვებს ტაროსთან და მიიღებთ ამ შეკითხვებზე პასუხებს. ამ ინფორმაციით იქნებით შეიარაღებული და გაფრთხილებული ამავე დროს. ასეთნაირად მინდა დაგემშვიდობოთ შემოკარგებო, გისურვებთ ჯანმრთელობას, წარმატებას, ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.